საუბრობდით? რა, ეს იგი სუსილამაზე სალონიკობ დღეს თელი ჩემო, მაგრამ რომელიც ხდება დედამიწაზე. ეხა საკანონმდებლო ნაწილი მოდის უკვე რა, უნდა იცოდე ყველაფერი. რომ მე ბევრი ლაპარაკი სილამაზეზე. ეს ზოგადად კარგია, ხუები არის კარგი. და საგძელებული. და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ახალგაზრდები აკეთებენ ფილმებს. რომელი გადაიღო ის სახიობები, რომელებს საუბრობთ. კი, ნამდვილად, როდესაც ამ დროს არის რაღაცა ძალიან დიდი ენთუზიაზმი, ძალიან დიდი სურვილი რაღაცის კეთების, მით უმეტეს, როდესაც ახალ ტრადიციებს მქონე კინოსტუდია, ჩვენ სულ ცოტა ხანს ვინახავთ საიუბილეო სიუჟეტს ერთგვარს, რომელიც ეძღვნება პიონერ ფილმს, 55 წლის ხდება ეს კინომოყვარულთა სტუდია და წარმოგიდგენიათ რამხელა არქივს. არქივსაც და რამდენი რეჟისორი გაზარდა, რამდენი მივიდა იქ როგორც მოყვარული, როგორც რაღაც გატაცება ჰქონდა ბავშვური და გახდა ეს რეჟისორი. მე მინდა ოპერატორებიც და მულტიპლიკატორებიც ძალიან კარგად, რომ ისეთ კადრებს ზრდის ეს პიონერ ფილმი, რომ ძალიან ბევრი მე ტელევიზიაში იწყებს მუშაობა სხვადასხვა პოზიციებზე, იმიტომ რომ არა მარტო თქვა წამყვანებად ან რეჟისორებად, საოპერატორო ხელოვნება, ასისტირება, რაღაცა კომუნიკაცია ყველა. ორი სიტყვა ვიტყვი ერთ, რომ ჩვენ რომ ერთ-ერთი ნიჭიერის გადაღებები ქონდა სწორედ ამ პიონერთა ყოფილ პიონერთა სასახლეში და აი მათთან ქონდა ბუდე, ესე თქვა, იქ ვიცვლით, იქ ვიკეთებთ გრიმს და თქვენარით როგორი სახლი აქვთ მოწყობილი ამ ახსასდელებს, ბატონი გრიგოლის სამსახურებით, აი გრიშას სამსახურებით, როგორი სახლი აქვთ? ხო, ყოველას მოაქვს მურაბა, ჩაი, გთავაზობდნენ, ისეთი საყვარელი ადამიანები არიან, რომ კარგი ადამიანები იზრდებიან გარდა პროფესიონალ. კი, რამიდა გითხრათ, ან ეს პიონერი რა ბერთან ბერვისთვის ასწირდება რაღაცა საბჭოთა კავშირის წყობა და ასე შემდეგ. ამ დროს არა, ნინო, პიონერი არის პირველ გამსვლელი, ანუ ის გზას ყალავს, საერთაშორისო სიტყვა აბსოლუტურად, როდეს კალკი იყო, რომ პიონერი გინათუარა რუსულ აბსოლუტურად არ არის საბჭოთა კავშირის სასახლეში იყო ძირფასო და იმით თლალ პერიოდში გასაგებია. მე უბრალოდ ვიდა რომ ახსნა ამ ტერმინის მნიშვნელობა, თორმე კი არაფერი. პიონ დინამო სხვადასხვის კიდე უფრო მაგარ ამას ნიშნავს. ძალა მოძრაობაშია. არც ეგ არ არის დაკავშირებული კომუნისტურ წყობასთან. ბერლინშიც არის დინამო, კიდე სხვა ქვეყნებშიც არის დინამო და ასე შემდეგ. ეს მინდოდა მხოლოდ მხოლოდ რომ მეთქვა. მე კი მინდოდა მეთქვა რომ სიუჟეტს პიონერ ფილმის შესახებ ნახავთ კურიერის მოკლე ანონსის შემდეგ. ვიშაშის ის ყველა ისინიც კი ვისაც პიონერ ფილმში აგულია თავის დროზე. და ეს ყველა სუყარს. ყველა სუყარს ხო, იმიტომ რომ მას უყარს ბავშვები. მაგრამ მართლა სერიოზულ პროფესიულ განათლებას ღებულობენ, როგორც. კი, ნამდვილა და ბატონი გრიშა ფლობს იმ რაღაცნაირ ისტორიას და მოგონებებს, ყველაფერს რაც უკავშირდება 55 წლიან ისტორიას და მარიამ შენგელიას სიუჟეტში პიონერ ფილმის ფილმოგრაფიას ნახავთ. როდესაც მოვედი პირველად სასახლეში, ჩავეწერე ნორჩ კინომექანიკოსთა წრეში. ну кино ყოველას გიყარდა ბავშვებს და მეც ფიქრობდი რომ თუ გინდა რომ კინოს გაკეთება ჯერ გაშვება უნდა ისწავლო ფილმის კო და მართლაც ვიარე 4 წელიწადი მაგრამ გასაშვები აპარატი არ ქონდა და ვსწავლობდი და ესე ქაღალდზე დიაგრამებზე როგორ უნდა გაგვეშვა და ერთხელაც დავინახე რომ აი ესეთი რკინის ყუთები კინოფირის ყუთები იყო დაწყობილი ძალიან ბევრი და დავინტერესდი რა ხდება და გაიხსნა საბავშვო კინოსტუდია ჩვენი ხელმძღვანელი იყო გულბა თაბელიშვილი და ძალიან კარგი ჯგუფი გაერთიანდა სასახლის აქტიური ბავშვები ლიტერატურის კაბინეტიდან თეატრალური წრიდან და აი ესე გადავიღეთ პირველი ფილმი რომელსაც დავარქვით ჩვენ მეგობრები ვართ. ჩვენ მეგობრები ვართ. ასე წოდება კინოფილმს რომელსაც პიონერთა სასახლის კინომოყვარულთა ჯგუფი იღებს. მოემზადეთ აპარატი. თავარი ოპერატორი გრიგოლ ჩიგოგიძე და ოპერატორი თამაზ დარახვერიძე კინოაპარატთან არიან. იბადება ახალი. თუ ვიტყვით, რომ 55 წლის წინათ პიონერული ორგანიზაცია იყო, დასაკვირველია გამოვიდა თიქიდან, რომ ეს იყო პიონერ ფილმი, პიონერთა მიერ გადაღებული ფილმი, მაგრამ ნუ პიონერი ფრანგული სიტყვაა და ნიშნავს პირველს და აქედან გამომდინარე ჩვენს დღეს ვაფასებთ ასე, როგორც ჩემი პირველი ფილმი. და დადიოდნენ პიონერ ფილმებში.
Ара, ратом гад, чуни бавшеби, ყოველთვის სხვანაირები იყვნენ, თავისუფლები, ლაღი და ერთი ფილმი გვაქვს ჩვენ შეხოთაშორის ოცნება. ბავში მოოცნებობს თელი ღამე რომ გახდეს პიონერი. მერე მიდის ლენინის მუზეუმში, გაუკეთებენ ყელსახვევს, გამოდის გარე და საღეჭრე ზინას ყიდის ერთი ბოშაკალი და გაუსვლის საღეჭრე ზინას ამყელსახვევს. ფილმში ყოველთვის ეს იყო სილაღე, თავისუფლება და აზრის თავისუფლება, ამიტომ გადავწყვიტე. ერთი ფილმი გვაქვს, იცით რა, ჩვენ გარდა იმისა, რომ აი პოლიტიკური ფილმები ახლანდელი თვალით უყურებთ, მაგას გვაქვს აი ესეთი პატრიოტული ფილმი, ჩვენ ერთი ბავშვი დადიოდა გია აბრამია. დაამთავრა იმ ბავშვმა სკოლა და გახდა სტუდენტი და დაამთავრა ინსტიტუტი და მოვიდა ერთხელ და მითხრა გრიშამ ას სოფო წერაკში მივდივარ მასწავლებლათო. Ну ძალიან კარგი გამეხარდა, მაგრამ აქ სკოლა იხსნება, სადაც სულ ხუთი ბავშვი ისწავლისო. და იმ ბავშვების მასწავლებელი იყო ჩვენი გია აბრამია და ფილმიც გავაკეთეთ, რომელსაც ქვია გია მასწავლებელი. ცოტა სასაცილოდ ჩანს, იმიტომ რომ ჩვენი ფილმები არის 3 წუთიანი, 4 წუთიანი, ერთი ფილმი გვაქვს მებადური და ოქროს თევზი, რომელიც 18 წუთია, თორე დანარჩენი პატარა-პატარა 3 წუთიანი იქნება ალბათ ესე 200-მდე, 300-მდე ფილმი. ჩავატაროთ კინოფესტივალი თბილისური აის და ერთხელაც რეკავენ, შეიძლება რომ უცხოელები ჩამოვიყვანოთ, თუ მე შევწვი ახლა უცხოელებთან კონტაქტი ხო სტაციადული არისო. და მართლაც ამ ჩვენ ფესტივალზე ჩამოვიდნენ ისეთი ქვეყნები, მაშინ გერმანია იყო, ჰოლანდია, დანია, ნუ რასაკვირველია სოციალისტური ქვეყნები, წარმოიდგინეთ, არგენტინიდანაც კი ჩამოვიდა დელეგაცია. პირველი ფილმი, რომელიც ფესტივალზე გავიდა, ეს იყო ფილმი ქილა. ზუსტად 5-ნახევრიანი ფილმი არის და როდესაც გაუშვით ის მოსკოვში კინოფესტივალზე, საოცრება მოხდა. მოხდა ის, რომ დაუშვათ 200-მდე ფილმი იყო ამ ფესტივალზე და ჩვენ ავიღეთ პირველი ადგილი. 9 აპრილი, როდესაც მოხდა 1989 წელს, 9 აპრილს, მე და ჩემთან ერთად 4 ბავში, ნინო შუბლაძე, ლაშა ჟვანია და ალეკო ჯავახიშვილი იყავით ამერიკის შეერთებულ შტატებში, იქაურ სტუდიის მიწვევით. საოცრება მოხდა, ნუ რომ ჩამოვედით ეს უბედურება დაგხვდა აქა და მე გადავწყვიტე ამ ფილმის გადაღება და გადავიღეთ ეს ფილმი ანიმაციური გავაკეთეთ ღილებით. სხვადასხვა ენებზე წერია მაგის ტიტრებში. ეს ჩორი გადავიღეთ ხოთაშორის თბილისში, მოსკოვში, ვარშავაში, ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ნიუ-იორკში და პატარა ქალაქში ჯონსონ სიტიში. ამ ფილმში მონაწილეობს თელი ჩვენი პიონერ ფილმელები, დაწყებული აი თამუნა კვერნაძე, სერგო ბუიღლიშვილი, ლაშა ჟვანია, ნინო შუბლაძე, ალეკო ჯავახიშვილი, გოგა გომიაშვილი. შეიცვალა. 55 წელი გავიდა. ბავშვები სხვანაირად ფიქრობენ. თუ მაშინ ვიღებდით ღიმილზე, ვიღებდით ლამას ხედებს. დღეს უკვე აი ჩვენი სუბალპური ფილმი არის სიგარეტის მავნებლობაზე, ეკოლოგიაზე. დასაკვირველია უკვე სხვა რაღაცაზე ფიქრობენ ბავშვები და არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდია. აი ყველანი ახთოვანებულები ვართ ხო, ბედნიერებაა, როცა
ბავშვი, რა თქმა უნდა, ოჯახს მნიშვნელობა აქვს სკოლას, მაგრამ როცა არის ადამიანი, რომელიც რაღაც თავისუფალ დროს გზრდის, გაძლევს ძალიან ბევრ რაღაცას, გაყენებს გზაზე, რა ვიცი, ყველანაირად გავსებს, განათლება, ინტელექტი, ეს ყველაფერი, როცა არის აი ესეთი ადამიანი, ვისთანაც ერთად ბავშვი ატარებს რაღაც გარკვეულ დროს. ძალიან მნიშვნელოვანია, მითუმეტეს, რომ ბავშვების, ვთქვათ, შემოქმედებით ფანტაზიას და ხშირად ნიჩსაც, ხო? მშობლები შეიძლება ვერ ხედავდნენ, ვერ ამჩნევდნენ, ვერ ხსნიდნენ და თავისი მოუცრელობის გამო და კარგია, რომ თავის დროზე არსებობდა დღემდე მოდის პიონერ ფილმი, მაგრამ ახალ სტუდიებიც ემატება მას და ასეთია დინ სტუდია. ხელოვანები და ფსიქოლოგები ერთად ცდილობენ, რომ ბავშვებს შეუქმნან ისეთი გარემოს, ხო, შეიძლება ხაზგასმული რომ უსაფრთხოცო, რომ მათ თავიანთი ეს ნიჭი, ტალანტი გამოავლინონ და შემდეგ შეიძლება ზოგიერთმა ეს პროფესიათაც აირჩიონ. ნია ტყეშელაშვილის სიუჟეტი ვნახოთ და თანამედროვე სტუდიაც ვნახოთ როგორია. აქტივობები და კონკრეტული თემატიკები. თუ თვლით, რომ თქვენ შულს შემოქმედებითი აზროვნება და ფანტაზიის უნარი აქვს, მაშინ ეს სტუდია თქვენთვისაა, რადგან აქ პროფესიონალთა გუნდი თქვენი შულის უნარების განვითარებაზე იზრუნებს. დინ სტუდიო მოზარდების ინტერესის გათვალისწინებით ხელოვანებისა და ფსიქოლოგების ერთობლივი მუშაობის შედეგად შეიქმნა. სტუდიამ შეარჩია დაახლოებით 6 მიმართულება. ეს მიმართულება არის სხეულის ფლობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნატიფი და მსხვილი მოტორული უნარების განვითარებისათვის, ასევე როდესაც ადამიანი ფლობს სხეულს, მას კარგად გამოსის თუნდა თავისი ემოციების გამოხატვა და ფლობა. ასევე გვაქვს ხელოვნების ისტორია, ესეც მნიშვნელოვანი თეორიული ცოდნა, რომელიც სასურველია რომ ფლობდეს ახალგაზრდა ადამიანი. ასე გვაქვს მხატვრობა, უფრო თერაპიული თვალსაზრისით, სადაც ისინი ახერხებენ თავისი ემოციების და შინაგანი მდგომარეობის პროექცირებას და გამოხატვას. ასევე გვაქვს მაკეტირება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და შთამბეჭდავია ბავშვებისთვის. გვაქვს ანიმაცია და გვაქვს თოჯინები. რაღაც ერთგვარი ზღაპრულ გარემოს უქმნით ბავშვებს. ზღაპრულის სამყარო ყველა ბავშვის საოცნებო სივრცეა. ამ გარემოს შექმნა კი დინ სტუდიოში სავსებით რეალურია. მოზარდები ხატვას, თოჯინების კეთებას და ანიმაციაში მუშაობას ისწავლიან. გვაქვს სხვადასხვა ძალიან ბევრი აქტივობები. აი მაგალითად როგორც არის მუსიკის მოსმენა, მუსიკა მხოლოდ ფერში, მუსიკა ხაზში. გვაქვს შერეული ტექნიკით მუშაობა. აბსოლუტურად თავისუფლები არიან როგორც მასალაში, ისე აზროვნებაში. კომფორტული და შემოქმედებითი გარემო, ეს სლოგანი აერთიანებს დინ სტუდიოს პედაგოგებს. მათთვის მთავარი მიზანია მოსწავლეებს შეუქმნან გარემო, სადაც ისინი სრულ თავისუფლებას მისცემენ საკუთარი შესაძლებლობების განვითარებას. თითო ჯგუფში 15 ბავშვი ისწავლის და მეცადინეობის ხანგრძლივობა 5 საათი იქნება. ამ 5 საათის განმავლობაში მოზარდი გადის 5 აქტივობას, ეს არის 6-დან 13 წლამდე მოზარდები იქნებიან, გადის 5 აქტივობას და თან აქვს ყובה კონკრეტულ შუალედში. თქვენთან მოსვლა მას რაღაცის შესწავლა და კანონებით არ მოუწევს. ეს არის ის, რომ უბრალოდ მას ნაყოფიერად თავის დროს ნაყოფიერად დახარჯავს. ძალიან სწორ მესიჯებს აიღებს და ძალიან სწორ რაღაცებს აითვისებს. ეს არის რაც ჩამოთვალე ხელოვნება და ხელოვნებაში ვტრიალებთ რა ჩვენ. დინ სტუდიოს კარიღია ბავშვებისთვის 6-დან 13 წლამდე. მოსწავლეების მიღება უკვე დაწყებულია. პირველი გაკვეთილი კი დეკემბრის დასაწყისში ჩატარდება. ისიც რა, მე იმედი მაქვს, რომ იქნება ეს სტუდიები, რომლებიც 55 წლის შემდეგ თავის იუბილეს აღნიშნავს. საქართველოში ისევე როგორც პიონერ ფილმი. და ეყოლება შესაძლებელი ჯერა თან ძირი ბავშვები. ჯერა და მჯერა კიდე და აუცილებელია, რომ ბავშვ თავისუფალი დრო არ უნდა კონდეს. უნდა დაკავდეს, ოღონ დაკავდეს საინტერესოდ, სადაც გაიზრდება და მერე ასაკში გაიხსენებს. ძალიან კარგად ამას და ტკბილად და მნიშვნელოვან ეტაპად თავის ცხოვრებაში. მე ვჯერა ბაია 55 წლის ვერე. ესაც არ არის ცუდი. არ არის ცუდი კი არა, ეს არის ძალიან კარგი. ასე რომ მოუსმენთ ოპერატ ჩვენი გადაცემის დასკვნით ნაწილში. დაკავდეთ კაბეთება. აა რეკლამა.